დავბრუნდით ჩვენს პირდაპირ ეთერში და ჩვენ მომაყურებელმა უკვე კარგად იცის, რომ ყოველ მეორე ხუთშაბათს ჩვენ გვაქვს რუბრიკა კონრად ადენაუერის ფონდთან ერთად, რომელსაც ჰქვია ევროპული შუადღე. Და ბოლო ხუთშაბათების განმავლობაში ჩვენ განვიხილეთ არაერთი თემა, რომელიც უკავშირდება საქართველოს. ეს იყო განათლება, ეკოლოგია, სურსათის უვნებლობა და ახლა მოვიდა კიდევ ორი თემა განსახილველი, მაგრამ ამჯერად მოვიდა დრო ეკონომიკის. ნამდვილად და სანამ ნახავდეთ სიუჟეტს, რომელიც მე მომამზადე ჩემს კოლეგებთან ერთად, მანამდე სტუმრები წარვადგინოთ. მაშა, ასე ამ თემაზე სასაუბრო ჩვენთან არიან სტუმრად ანიკო არაცხელია, მეწარმეობის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი და კოტე ვეკუა, კომპანია ენერგეტას თანადამფუძნებელი. ჩვენ სწორედ გავაკეთეთ აქცენტი ჩვენ სიუჟეტში იმაზე, თუ რა რეგულაციებს აწესებს ევროკავშირი ქართული პროდუქციის შესვლაზე ამ ქვეყნებში, ასევე ვინ შეძლო და ვინ გაიტანა საკუთარი პროდუქცია და ვინ ახერხებს წარმატებით გაყიდოს ის ევროკავშირი ქვეყნებში და როგორ უნდა გაუმჯობესოს საქართველომ საკუთარი პროდუქციის ხარისხი იმისათვის, რომ ის მისაღები იყოს ევროპული ბაზრისათვის. ნახოთ ხო. საქართველოდან ევროკავშირის ქვეყნებში ყველაზე დიდი მოცულობით სამი ძირითადი პროდუქტი გადის. ეს არის თხილი, ღვინო და ალკოჰოლური სასმელები. იმისათვის კი, რომ ევროპაში უფრო მეტი ქართული პროდუქციის ექსპორტი მოხდეს, ის უნდა აღმაყოფილებდეს ევროპულ სტანდარტებს და ამასთან ჰქონდეს ხარისხის დამადასტურებელი ნიშანი. თუ როგორ უნდა მოხდეს ეს, ამის გარკვევას ჩვენს დღევანდელ სიუჟეტში შევეცდებით. სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველ მოადგილესთან ვიწყებთ საუბარს. ბატონ ნოდარ, პირველ რიგში მაინტერესებს ევროკავშირის ქვეყნებიდან რომელ ქართულ პროდუქცია ყველაზე დიდი მოთხოვნა? თუ კი გადავავლებთ თვალ სტატისტიკას, ყველაზე დიდი მოთხოვნა არის თხილზე, შემდეგ მოდის ღვინო, რა თქმა უნდა. თუმცა მიუხედავად მოთხოვნის არსებობისა, ევროკავშირის ბაზარზე ხვდება მხოლოდ ის პროდუქტი, რომელიც აკმაყოფილებს გარკვეულ ხარისხს. რა თქმა უნდა, ეს არის უმნიშვნელოვანესი. ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, ანუ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება მოკლედ რომ ვთქვათ, ითვალისწინებს ყველა იმ ვალდებულების შესრულებას ქართული მხარის მხრიდან, რათა ჩვენ შევძლოთ უკვე პროდუქციის ექსპორტის განხორციელება ბაზარზე. ჯერ მნიშვნელოვანია სტანდარტების დაკმაყოფილება. მეტნაკლებად ღვინის ექსპორტის გამოცდილება საქართველოს აქვს, ხო? სხვა პროდუქტებზე რო ვისარგებლოთ, აი რა რეგულაციებს გვიწესებს ევროკავშირი ამ თვალსაზრისით? თუნდაც ავიღოთ თხილი, ან იგივე კივი, ან სხვა პროდუქტი მწვანილი მაგალითად. გარდა ზოგადი, თქვათ, ჰიგიენის წესებისა, რაც უნდა დაცული იქნეს წარმოებლის მიერ, არსებობს ასევე მარკეტინგული სტანდარტები, რომელიც აუცილებელია, რომ დანერგილ იქნას. გარდა იმისა, რომ თქვათ, სტანდარტი უნდა დააკმაყოფილო, მარტო სტანდარტს რომ დააკმაყოფილებ, ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ამას მე რჭირდება მარკეტინგული კამპანია. თუ შენ, როგორც ბიზნესმა, არ დაამყარე იქ კავშირები და არ მოიწია, თქვათ, შემსყიდველები პოტენციური, არაფერი არ გამოვა. ამიტომ მარკეტინგს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. როგორც მე მიხვდი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ინვესტორს თუ მეწარმეს ჰქონდეს პასუხისმგებლობა, ჰქონდეს შესაბამისი კვალიფიკაცია იმისათვის, რომ შემდეგ საკუთარი წარმოებული ხარისხიანი პროდუქცია შეძლოს და კარგად გაყიდოს ევროპის ბაზარზე. ჩვენ სწორედ ერთ-ერთ ისეთ საწარმოში ვიმყოფებით, ისეთ ღვინის საწარმოში, რომელიც ექსპორტზე გადის ევროკავშირის ქვეყნებში. ევროპის რომელ ქვეყნებში შეიძლება შეგხვდეს ქართული და ამ შემთხვევაში თქვენს მიერ წარმოებული ღვინოები? 30-ზე მეტ ქვეყანაში არის წარმოდგენილი, აქედან დაახლოებით 20% ექსპორტისა არის ევროკავშირი. ეს არის ისეთი საინტერესო ქვეყნები, როგორიც არის დიდი ბრიტანეთი, ნიდერლანდები, ბელგია, გერმანია, ფინეთი, შვედეთი, პოლონეთი, ბალტიის სამივე ქვეყანა, კვიპროსი. სურსათის პროდუქტებთან შედარებით საქართველოდან ევროკავშირის ტერიტორიაზე ბევრად უფრო მცირე რაოდენობით გადის ნაწარმი. თუმცა სულ მალე ესპანეთის ბაზარზე გამოჩნდება ქართული წარმოების ხის სათვალეები, რომელთა შემქმნელებსაც ახლა ჩვენ ერთად გავიცნობთ.
Pirul, ce mai mă interesează, როგორ მოხდა ის, რომ ესეთი კონკურენტუნარიანი ბაზარი, თქვათ, როგორიც ესპანეთში, თქვათ, მოდის და აქსესუარების მხრივ, მაინც მოახერხეთ და შეაღწიეთ იქ. Აქცენტს ყოველთვის ვაკეთებთ ხარისხზე. Აქედან გამომდინარე, დრო დაგვჭირდა იმისათვის, რომ ამ დონემდე მოსულიყავით. Გაყიდვები არის საოგარეთ, არის გერმანიაში, ესპანეთში. Ერთმანეთმა მომხმარებელმა შემოგთავაზა სერიული გატანა ესპანეთში. Როგორც აღმოჩნდა, ესპანეთში არის ერთ-ერთი მაღაზია, ოპტიკის სახლი, სადაც თავმოყრილია სოფლიოში თვითონერი ხელნაკეთი სათვალების ბრენდები. Თვითონ სათვალზე დატანილია წარწერა Handmade in Georgia, რაც ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამერიდან ესპანეთში ეცადინებათ, რომ ეს სათვალები დამზადებულია საქართველოში და იმედია ბევრი ქართული ნაწარმი შეძლებს გააღწიოს საქართველოს ფარგლები და რაც მთავარია ხარისხის ნიშანი შეინარჩუნოს. Ну, ძალიან საინტერესო იყო და სასიამოვნო. Მადლობა განცა ამ სიუჟეტისთვის. Მაგრამ ერთი რამე მინდა გითხრათ თქვენს და მაყურებლებს, რომ ვინ ის, ასე ვთქვათ, გატანა თითქოს ახალი და უცხო არ არის და ამას ერთგვარად ემოციურად შეჩვეულები ვართ. Მაგრამ მე მინდა რომ ერთად გავიცნოთ და გავიგოთ კიდევ ერთი წარმატების ისტორია, ასე ვთქვათ, ქართული კივი გერმანიაში ერთ-ერთი უდიდესი სავაჭრო ქსელი სუპერმარკეტში იყიდება და დაკმაყოფილა ყველა მოთხოვნა, ყველა სტანდარტი. მე მინდა რომ ბატონო კოტე თქვენ მოგვიყვეთ, აი როგორ დაიწყო საერთოდ ეს თქვენი ბიზნესის ესეთი წარმატებული სვლა ევროპის ქვეყნებში. საიდან დაიწყო როგორ? Მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. დაიწყო დაახლოებით 2009-ში. მაშინ პირველად დავიწყეთ ეს საქმე. Მაგრამ დავიწყეთ იმიტომ რომ გქონდა ეს ჯერ საქართველოში არსებობდა თქვენი ბიზნესი, ხო ალბათ? კი, საქართველოში არსებობდა, მაგრამ სანამ დავიწყებდით, მანამდე ჩვენ თვითონ ქართული სხვა გლეხების მოყვანილი კივი გავაგზავნეთ ახალ ზელანდიაში. აჰა. და შევამოწმებინეთ და ჩვენ მაშინ არც ვიცოდით ეს და იქიდან მოვიდა პასუხი, რომ ჩრდილოეთ ნახევარსფეროში არის ყველაზე მაღალი სიტკბო აქვს და იგივეა რაც ახალზელანდიური კივის და მაშინ გადავწყვიტეთ რომ დაგვეწყო, იმიტომ რომ მივხვდით რომ განსხვავებულ რაღაცას შეიძლება შეთავაზოთ განსხვავებული პროდუქტი. იმიტომ რომ ევროპა არაფრისგან არ არის ნაკლში, არც კივი აკლიათ, არც მანგო არაფერი და თუ რაღაც განსხვავებულად შეესთავაზებ და ეს იმას ერთი კითხვა მაქვს. ჩვენ კარგად ვიცით, რომ რაღაც ქართულ მიწაზე მოდის ძალიან გემრიელი პროდუქტი და ასე შემდეგ, ხო? შეიძლება ქართულმა გლეხმა რაღაც ცირე რაოდენობით ძალიან გემრიელი სიტყვა, ასე ვთქვათ, პომიდორი მოიყვანოს, მაგრამ ვერ შეძლოს ის, რომ ისეთ სტანდარტს მიუახლოვოს თუნდაც მარკეტინგულად, რომ ის გერმანიის სუპერმარკეტში ვიღაცამ გაყიდოს. ქართული მიწა უფრო ნაკლებად, ეგ უფრო არის კლიმატის დამსახურებათ. ჩვენზე გაცილებით უკეთესი ნიადაგებია, იქ სადაც დავშალ ვულკანური ნიადაგებია, იგივე ახალ ზელანდიაში. მარკეტინგი მიში დამსახურებია. 9 ჯერ უკეთესი. 9 ჯერ უკეთესი ნიადაგი ახალ ზელანდიაში, თვითონ ნიადაგი. მარკეტინგზე უფრო კლიმატია მთავარის. ჩვენ შემთხვევაში სამეგელოში, გურიაში, აჭარაში არის ტენიანი სუბტროპიკული კლიმატი. დასავლეთი ძირი. ხედა? ბატონო კოტე, კარგი, კივი მოვიდა, იმიტომ რომ კარგი კლიმატია და თქვენც აუღეთ, ასე ვთქვათ, ალღო და სწორი კვლევა ჩაუტარეთ და მოგივიდეთ თავში, რომ შეიძლება ამ კივის შეთავაზება უკვე კარგად გაცვიცნობერებულ ევროპელ მომხმარებელს. მაგრამ სირთულეები რაში მდგომარეობდა? ეს ადვილი ხომ არ არის, არა, გახვიდეთ თქვენ გერმანიის ბაზარზე. სირთულეები იმაშია და დღესაც არის. საქართველოში არ არსებობს სანერგე. წესიერი სანერგე, სადაც შეგიძლია ენდო რა ენერგს ყიდულობ და რომელიც, ასე ვთქვათ, იქნება ჯანსაღი, ძლიერი ენერგი. არ არსებობს ცოდნა. ჩვენ მაგალითად ყავს ახალზელანდიელი კონსულტანტი დღემდე. ორი კონსულტანტი ყავს, ყოველ წელს ჩამოდიან ჩვენთან.
ჩვენ თუ რამე გჭირდება, უახლესი მრჩეველი არის ჩვენგან 16000 კილომეტრში და არა 2-3 კილომეტრში. აჰა. ნამდვილად ცირთულია ეს. შემდეგ მერე არ არის მაშინ მithumetes 2000 ხანში კიდე უფრო ნაკლები იყო ტექნიკაც. ეხლა უკვე შემოვიდა რაღაცა. კონკურენციას რითი უმკლავდებით? ფასი არის აქ მნიშვნელოვანი, თქვა თაი იგივე გერმანიის ბაზარზე. ქართული წარმოების კი ვიცი, იაფი ლამაზი შეფუთულია და ისეთი ზომის მომხიბვლელი. აი რა შეგმარეობს თქვენი წარმატება? აი ხლა ბარემ გამოვიყენებ ამ შემთხვევაში. ძალიან ხშირად ისმის ტელევიზორში, გაზეთებში, რომ ევროპული სუპერმარკეტები რაღაც მილიონობით თუ არ შესთავაზეო, არ დაინტერესდებიან. ხო. თავარია ვისთან გაქვს ურთიერთობა, რა ხალხთან გაქვს ურთიერთობა, რა როგორ მოიპოვე მათი ნდობა. ჩვენ იქ ისეთ ხალხთან გვაქვს ურთიერთობა ძალიან მაღალ დონეზე იმ კომპანიებში, რომ სუპირველად ჩვენ რო გავაგზავნეთ 3 წლის წინ, იყოს თუ რაღაც 4 ერთი მანქანა იყო მე-4-დითაც არ იყო სავსე. თავარია რომ ისა ისინი დაარწმუნო, ნდობა მოიპოვო და რითი ვარწმუნებთ და იმით რომ ჩვენ კივის რო უფრო მეტი შაქრიანობა აქვს, იმათაც ეს აინტერესებს და ესეც საუბარი ჯერ აქვს, მაგრამ ალბათ მომავალში სურთ რომ ჩვენ როცა მართლა ბევრი გვექნება, მარტო მათ მიუტანოთ და არას ხერხებს. ალბათ ეს არის ინტერესი მათი და ფასი ჩვენ უთხარით, რომ თავიდან იყო საუბარი, რომ დაუშვათ ყველაზე ნაკლები რომელი ფასი ძღეს ბერძნული, იმაზე ნაკლებს მოგცათ, მაგრამ ჩვენ უთხარით აი ყველაზე მეტი რა ძღეს ევროპაში იგივე ფასი და მაგაზე დათანხმდა. მართლა? ეს გასინჯვის შემდეგ მოხდა? გასინჯვის შემდეგ. კარგი, ანი ჩვენ გვაინტერესებს როგორია ზოგადად მეწარმის გზა, ასე ვთქვათ, აი ესეთ პორტულ ბაზარზე გასასვლა, რომ გავიდეს ბაზარზე. ეს ხო ყველას არ შეუძლია. რაღაცა ძალიან დიდი წარმოება უნდა ქონდეს, ინვესტიცია უნდა ქონდეს დიდი, თუ რა, როგორ ხდება ეს პროცესები უფრო ნაცვლად განახოთ. ანუ რეალურად ჯერ ისეთ მინდა ხაზი გაუსვა, რატომ ევროპა. ანუ ჩვენი სტრატეგია, ჩვენი სააგენტოსი არის ის, რომ მაქსიმალურად დივერსიფიცირებული იყოს ექსპორტი. ანუ რაც შეიძლება მეტ ბაზრებზე შევიდნენ ქართული პროდუქცია, რომ თუნდაც თქვათ ახლა რა პრობლემებიც არის იგივე რუსეთთან მიმართებაში, უკრაინასთან მიმართებაში, რომ ნაკლებად დაგვემართოს თქვათ ესეთი ტიპის პრობლემები. ამიტომ რაც უფრო განვითარებულ ბაზარზე შევა ჩვენი პროდუქცია და ხარისხი მაღალი ექნება, მით უფრო თქვათ ეკონომიკაც მეორად უფრო მყარი იქნება და ჯანსაღი. ანუ ევროკავშირთან მიმართებაში, ну აი თქვათ ვარ მეწარმე და მინდა რომ ჩემი პროდუქცია სადმე გავიტანო. ანუ რეალურად პირველ რიგში ყველა მეწარმე, პატარა თუ დიდი არ აქვს ამას მნიშვნელობა, უნდა გააცნობიეროს ის, რომ ექსპორტი არის ძვირადღირებული საქმიანობა, ასე ვთქვათ. Ну იქ არის ბევრი ხარჯები, რომელიც უნდა გაწიო იქამდე, სანამ იპოვი კლიენტს, ანუ იმპორტერს, რომელიც დაგეხმარება შემდეგ, რომ შენი პროდუქცია მარტივად შეიტანო ნებისმიერ ბაზარზე. ანუ რისკებია ბევრი, მნიშვნელობა ეს ევროკავშირი, ამერიკა თუ სხვა ბაზარია, ვთქვათ რუსეთში და უკრაინაში, იმიტომ უფრო მარტივად შედის პროდუქცია, რომ იქ ცნობადობა მაღალია ქართული პროდუქციის და ასევე ვთქვათ ენის ბარიერი ნაკლებია და ამიტომ წარმოებლები ხშირ შემთხვევაში ცდილობენ ამ მარტივი გზით გაიყვანონ ვთქვათ თავისი ექსპორტი. ანუ ევროკავშირთან მიმართებაში, როგორც მოგეხსენებათ, ICFTA-ის ფარგლებში ჩვენ სატარიფო კუთხით, ანუ არანაირი შეზღუდვა არ გვაქვს, ანუ არანაირი სატარიფო კი ბაჟის გადასახადი მოხსნილია. ეს მანამდეც ესე იყო, არ მინდა რომ ვინმე შეცდომაში შევიყვანო, ჩვენ 7000-ზე მეტ პროდუქტზე მანამდეც ჰქონდა ბაჟი განთავისუფლებული, როდესაც ჰქონდა GSP პლუსი, ასე უწოდებენ ამ პრეფერენციულ ტარიფს, თუმცა DCFTA მოიაზრებს იმას, რომ ის პროდუქტები, რომელიც აქამდე აკრძალული იყო, ეს არის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება, არასაც ეხა თქვენ აბრევიატურით პროდუქტები აცი იქნება დაშვებული ევროკავშირში. ანუ შეიძლება მაშინ კიდე ერთხელ რომ მე მეგონა მე გამიგია რომ არსებობს რიგი პროდუქტები, საერთოდ ცხოველური წარმოშობის პროდუქტებზე, მათ შორის მე მგონი თაფლით შედის. კი, თაფლით. რომლის შეტანაც ევროკავშირის ქვეყნებში აკრძალულია. ეს მოიხსნება? ეს, ანუ ეს აქამდე არც განიხილებოდა, ანუ აკრძალვაში იყო. ეხლა არის დაშვება, რომ იმის შემდეგ, როდესაც ჩვენ ამ სტანდარტებს დავაკმაყოფილებთ, ევროკავშირი ჩვენთვის ღია. ჩვენ რო სტანდარტები ვთქვათ, ერთ წელიწადში, ორ წელიწადში დავაკმაყოფილოთ, ანუ რეალურად ეს პროდუქტი შეგიძლია